სტუდენტური მოხალისეთა პროგრამა დაიწყო საქართველოს 5 დასულ ტერიტორიაზე თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების პირველი კურსის სტუდენტები 10 დღის განმავლობაში კარვებში საველე პირობებში იცხოვრებენ. ახალგაზრდები დასული ტერიტორიების სპეციფიკას გაიცნობიან, დაასუფთავებენ და მოაწესრიგებენ სარეკრეაციო ზონებს. ასევე მონაწილეობას მიიღებენ ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაში და დაეხმარებიან ადგილობრივებს. ბავშვები მიდიან საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე, იქ ეცნობიან ჩვენ ფასეულობებს, დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციები ეხმარებიან მათ პრობლემების გადაჭრაში, თუ რამე წარმოიქმნებათ, ათვალიერებენ, უხსნიან და ასევე ეს ახალგაზრდები ეხმარებიან ადმინისტრაციებს მათთვის მათ ყოველდღიურ საქმიანობებში. სწავლობენ უბრალოდ დამოუკიდებელ ცხოვრებას, გუნდურ მუშაობას. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინოვაციური მიდგომა პრაქტიკული განათლებისადმი, რაც სამი წლის წინ დავიწყეთ და უკვე მესამე წელია წარმატებით ხორციელებთ.